ხოვნა იყო გვესაუბრა ამირანაშვილთა გვარზე. ამირანაშვილთა გვარი, რა თქმა უნდა, ესეც ეპონიმური ტიპის გვარსახელია, ფუძეში დევს საკუთარი სახელი ამირან, რომელიც როგორც ჩანს მაინც სამხრეთიდან აღმოსავლეთის ხალხთაგან არის გავრცელებული ჩვენში. ხდება გვარი ამირანიძეც და ამირანიშვილი ადრე არსებობდა, დღეს აღარ ხდება ამირანიშვილი და ამირანაშვილები არიან საკმაოდ მრავლად, 1400 სულს აჭარბებს საქართველოში მათი ოდენობა. ხდებიან აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც. დასავლეთში ცოტა არის ჭარბობს ამ გვარის წარმომადგენლები, თუმცა აღმოსავლეთის ბევრ სოფელში ისტორიულ დოკუმენტებში დამოწმებულია ეს გვარი. 1620-იანი წლებიდან დაწყებული, აი თბილელმა ეპისკოპოსმა ელისე საგინაშვილმა უწყალობა ქალაქის მებაჟეობა ამირანაშვილს პაპუნას. ეს უკვე თანამდებობაზე ჩანს ეს გლეხი, ალბათ გლეხი, თუმცა ვინ იცის, ამირანაშვილებში აზნაურებიც შეხვედრია საბუთებში. როგორც ჩანს, სხვადასხვა ამირანი ბევრი იყო საქართველოში და მრავალძირიანი უნდა იყოს ეს გვარი და ამირანაშვილები ხვდებიან გლეხთა კატეგორიაშიც და აზნაურთა კატეგორიაშიც. დიახ, სოფელ ტინისხიჩში, შიდა ქართლში ხვდება ეს გვარი, სოფელ არგნევანში ხვდება, ბარათაშვილთა ყმა ქვემო ქართლში 1527-38 წლის საბუთში ხვდება, ქვემო ქართლის, აი მოწინავე საძროშოს 1721 წლის სხვადასხვა სოფლებში ხვდება ამირანაშვილები. რამდენიმე საკმაოდ მრავალ რიცხოვნად ყოფილან. აი საინტერესოა, იმერეთის აზნაურთა სიაში სამი ოჯახი ამირანაშვილი ფიქსირებულია, მათი სახელები, ოჯახის შემადგენლობა, ყველაფერი დაწვრილებით არის. აზნაურის წოდებაში იყო ეს გვარი. რაჭაში ხვდება ამირანაშვილების გვარი. თითქოს რაჭიდან გადმოსულა იმერეთში, სოფელ მერჯევში, ასეთი ეთნოგრაფიული მასალა არსებობს. და სხვადასხვა ამირანაშვილებზე უამრავი მასალა, ანუ აქაც შეიძლება გამოკვლევის ჩატარება სრულფასოვნად.